თბილისის ფათაშორის წელს მოხდა იმ ზღაპრულ ევროპულ ქალაქებს შორის, სადაც აუცილებლად უნდა მოხვდეთ შობის დღესასწაულზე და არამხოლოდ ამ კრიტერიუმით ჩვენი ქალაქი და ქვეყანა ევროპის რუკაზე მოინიშნა უკვე ოფიციალურად როგორც ევროკავშირის კანდიდატი სტატუსის მქონე ქვეყანა. Da, ჩვენ ორმაგად ამაყები ვართ, რომ ზუსტად აი იმ ისტორიულ ეთერს უძღვებოდით. Მით უმეტეს ამ მოვლენას ძალიან დიდი ხანი ველოდით ჩვენს და ზოგადად მთელი საქართველოს. Ეს სწორედ ამით უხსნით საახალწლო ქრონიკას, ამბავი, რომელიც უფრო მეტია ვიდრე ერთი რიგითი პოლიტიკური მოვლენა და რეპორტაჟი, რომელიც უფრო მეტია ვიდრე სტანდარტული წლის შემაჯამებელი სიუჟეტი. Natia Songulashvili, Kheti Kashakashvili, Levan Kvatashidze, Rustavelis Gamzirze mushaoben da uertebian saakhaltslo khronikis etershi. Sagaumshvidobisa da gilotsavt damde gakhaltsats. Მოგესალმებით, ვიდრე ვისაუბრებთ ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვან და ისტორიულ ნაბიჯზე, აუცილებლად უნდა მივულოცოთ თავდაპირველად ჩვენს მოქალაქეებს. Დამდეგი ახალი წელი გისურვებთ წარმატებებს. Რაც შეეხება 2023 წლის ყველაზე მნიშვნელოვან მოვლენას, ეს რა თქმა უნდა იყო საქართველოსთვის ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭება. Კეთი, ნამდვილად ეს წელი გამორჩეულია და შეიძლება ითქვას, რომ 2023 წლის 14 დეკემბერი ჩვენი ქვეყნის უახლეს ისტორიაში საპატიო ადგილს დაიკავებს, რადგან სწორედ ამ წელს მოახერხეთ ჩვენ, რომ ყველაზე ახლოს ყოფილიყავით დიდ ევროპულ ოჯახთან. Რა გზა გაიარა ჩვენმა ქვეყანამ ხელისუფლების ლიდერებს, ნათია ესაუბრა. Ხელისუფლების ლიდერების მთავარი გზავნილი არის, რომ მართულმა გუნდმა ხალხთან ერთად შეძლო ღირსებით, სიამაყით და ეროვნული ინტერესების დაცვით მიღწია ისტორიული შედეგისთვის, ევროკავშირის სრულფასოვანი წევრობისთვის, სულაცაც სწორედ ამ პრინციპების დაცვით გააგრძელები. We granted status to Georgia. Are Europe? Congratulations. Gilotsav Sakartvelo. Lamazo Sva Sakartvelo Sat Ari. Chuen khelisuplebam da khalkma. Damsakhurebulat da siam. Eronuli interesebis tats. Or pekhsem qarad dgomis. Khirsebit. Mauipovet. Eurokavshiris tsevrobis. Kandidati kveqnis statusi. Politicuri omi mogebuli, asociirebis shetanxmebisa da tavisupali vajrobis khelshekrulebidan viza liberalizatsiamde, evropuli perspektividan kandidati kveqnis statusamde. Kartulma otsnebam evrointegratsiis gzaze khelshesakheb shedegebs miagtsia. Martvelma gundma kveqnis evropuli kursi konstitutsiitats ki gansazgva. Khelisuplebis zalisxmeva kartveli khalkhis neba da ქვეყნის პროგრესი ევროპელმა ლიდერებმა აღიარეს. ევროკავშირის წევრი 27 სახელმწიფოს მეთაურმა საქართველოს მისწრაფებას მხარი ერთხმად დაუჭირა. ყველაფერი დაიწყო 2012 წელს, მას შემდეგ რაც ჩვენი პარტიის დამფუძნებელმა ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა სრულიად უპრეცედენტოდ დემოკრატიულად შეცვალა, უნდა ითქვას, პირდაპირ დიქტატორული ავტორიტარული რეჟიმი. Da, ქვეყანაში დაიწყო რეალურად გარდამტეხი ნამდვილი დემოკრატიული პროცესები. ნამდვილი ევროპული ტიპის სახელმწიფოს მშენებლობა. Ძალიან დიდ პროგრესს მივახციეთ ევროინტეგრაციის გზაზე. მთელი 11 წლიანი მართველობა ქართული ოცნების დაგვირგვინდა კანდიდატის სტატუსის მონიჭებით. Ამით ყველაფერი არის ნათქვამი, რომ ჩვენ ქართულმა ოცნებამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ საქართველო ჩვენი ქვეყანა მაქსიმალურად დაგვიახლოვებინა ევროპასთან. Და რაც თავარია, ჩვენ შევძელით ის, რაც პრაქტიკულად ვერცერთმა ხელისუფლებამ, ვერცერთმა მართველმა ვერ შეძლო. Ეს არის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის აღიარება, ჩვენი ხელისუფლების მიერ გატარებული წარმატებული რეფორმების აღიარება და რეალურად სულ სხვა პერსპექტივა ეძლევა ჩვენს ქვეყანას და ჩვენ საზოგადოებას ამ გადაწყვეტილებით, მას შემდეგ რაც ქვეყანა გახდა ევროკავშირის კანდიდატი ქვეყანა, ჩვენი სახელმწიფო იწოდება ევროპულ სახელმწიფოდ. ევროპული რეკომენდაციების შესრულებაში მთავარი როლი პარლამენტმა შეასრულა. საპარლამენტო უმრავლესობას ბოიკოტისა და საბოტაჟის ფონზე იმ კანონების მიღება უწევდა, რომლებიც პირდაპირ სტატუსის მიღებაზე გადიოდა. იყო შეურაცხყოფებით, თუმცა პარლამენტმა ყველა რესურსი ამოქმედა იმისთვის, რომ საქართველოს დამსახურებული სტატუსი მიეღო. Ორი განზომილება ჰქონდა პარლამენტის მუშაობას. Ერთი ეს იყო საკანონმდებლო საქმიანობა და აქ სტატისტიკაც
მეტყველებს იმაზე, თუ რა მოცულობი სამუშაო ჩაატარა პარლამენტმა, ასამდე კანონი, კანონში ცვლილება შეიმუშავა და მიიღო პარლამენტმა 12 რეკომენდაციის განსახორციელებლად. და ეს გავაკეთეთ, რა თქმა უნდა, იმისთვის, რომ არ დარჩენილიყო არც ერთი საბაბი უარის თქვისთვის საქართველოსთვის. მეორე განზომილება, ეს არის საპარლამენტო დიპლომატია. Მე კომიტეტის თავმჯდომარეები, პარლამენტის წევრები, ყველას ამ წელს ჰქონდა ბევრი შეხვედრა ევროპაში, სტუმრად მივიღეთ ბევრი დელეგაცია, სადაც ჩვენ პარტნიორებს ვარწმუნებდით იმაში, რომ ერთ-ერთი სწორი გადაწყვეტილება ეს არის კანდიდატის სტატუსის მინიჭება. ევროკავშირმა უკვე საბოლოოდ თქვა, რომ საქართველო გახდება ევროკავშირის წევრი და ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებულია. ქვეყნის წინააღმდეგ მებრძოლები დამარცხდნენ. მართველმა გუნდმა საქართველო ევროინტეგრაციის გზაზე დააწინაურა და როგორც თავადაც ამბობენ, რთული გზა ღირსებითა და ეროვნული ინტერესების დაცვით გაიარეს. ქართულმა ოცნებამ წერტილი დაუსვა ოპონენტების პროპაგანდას, რომელიც ხელისუფლების გარუსების მცდელობას ემსახურებოდა. ქვეყანამ გაიარა ძალიან რთული გზა, ვიდრე მივიღებდით კანდიდატის სტატუსს. იყო უამრავი გამოწვევები ამ გზაზე, თუმცა საბოლოო ჯამში ჩვენ მოახერხეთ ყველა სირთულის გადალახვა და ქვეყანა მიიღო ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი. ეს არის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ქართული ხალხის დამსახურება. ხალხმა გამოავლინა გამოცდილება, სიბრძნე და სწორედ ამან მოქცა ყველა დაბრკოლების გადალახვის საშუალება და საბოლოო ჯამში კანდიდატის სტატუსის მიღების შესაძლებლობა. რა თქმა უნდა, ევროკავშირის წევრობამდე არის საკმაოდ ხანგრძლივი გზა გასავლელი, თუმცა ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ თანმიმდევრულად ჩვენ ივიდეთ ამ მიზნის შესრულებამდე, რასაც ქვია ევროკავშირის საბოლოო წევრობა. იყო უდიდესი ზეწოლა ძალიან ბევრი მიმართულებიდან, ამაზე ბევრი ლაპარაკი აღარ ზღირს, იმიტომ რომ მთავარია, რომ ჩვენ შედეგი დავდეთ. და რაც კიდე უფრო მთავარია, შედეგამდე მივედით ეროვნული თავმოყარეობის შელახვის გარეშე. პოლიტიკური თუ სხვა ნებისმიერი სახის მსხვერპლის გაღების გარეშე, როგორც იტყვიან ქართულად, სიამაყით, თამამად, მივიღეთ ეს შედეგი, მივიღეთ კანდიდატის სტატუსი და დიახ, ჩვენთვის აღმოჩნდა და ეს ყველამ გაიგო. მტკიცებულება დავდეთ იმისა, რომ ეს არ არის გზა, რომელიც შეიძლება დავინახოთ როგორც საცალფეხო ბილიკი. თამას შემთხვევით არ ვამბობ. ეს არის ჩვენთვის ღირსების მაგისტრალი, რომელიც საბოლოო ჯამში მიგვიყვანს იქამდე, რომ საქართველო გახდება ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრი. პირველივე დღიდან ვატარებდით ჩვენი ქვეყნის ინტერესს, ვიცავდით ქვეყნის ეროვნულ ინტერესს, ამ ქვეყანაში მცხოვრები ადამიანების ინტერესს და ყოველთვის ვამბობდით, რომ მნიშვნელოვანია ევროპული მომავალი, მნიშვნელოვანია ევროინტეგრაცია, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ღირსებით. ეს ყველაფერი უნდა გავაკეთოთ თავაწეულებმა და არა ისე, რომ ვიღაცამ თავში წამოგვარტყას, რაღაც მითითებები მოგცეს და გაგვაკეთებინოს და გადაგვატბევინოს ისეთი ნაბიჯი, რომელიც თუნდაც ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ იქნებოდა განზრახული. და ასე ვაპირებთ გავაგრძელოთ ჩვენი პოლიტიკური ცხოვრება, სადაც პირველ რიგში ყოველთვის დაცული იქნება ჩვენი ქვეყნის, ჩვენი სამშობლოს, საქართველოს ინტერესები. საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების საგარეო გუნდი წელიწადნახევრის განმავლობაში პარტნიორებთან აქტიურად მუშაობდა. ევროპელ კოლეგებს საქართველოში გატარებულ რეფორმებს საკუთარ ქვეყნებში პირადად აცნობდნენ. მათ ამ გზაზე ყველაზე ხშირად ბრძოლა დეზინფორმაციასთან უწევდათ, რომლისთვისაც მილიონები იხარჯებოდა. ქვეყნის კანდიდატობის წინააღმდეგ მებრძოლი ხელისუფლების ოპონენტები სამშობლოს წინააღმდეგ ქვეყნის გარეთაც აქტიურობდნენ და საქართველოს სასურველ მიზანს აშორებდნენ, თუმცა მათმა მცდელობამ ფიასკო განიცადა. საბოლოოდ ევროპამ ის რეფორმები დაინახა, რომელიც ხელისუფლება ევროინტეგრაციის გზაზე გაატარა. ძალიან ბევრ დიპლომატს, რომელიც წლების განმავლობაში მუშაობდა ევროინტეგრაციის მიმართულებით, ახსოვთ, რომ ჩვენ ძალიან რთულად ვახერხებდით საქართველოს, ასე ვთქვათ, ევროინტეგრაციის მიმართულებით საქართველოს პოზიციონირებას და პარტნიორებთან ისიც კი გვიჭირდა, რომ ჩანაწერი ყოფილიყოს, რომ საქართველო არის ჰიპოთეტურად თუნდაც ევროპული სახელმწიფო. დღეს ამით ეს საკითხი აღარ დგას. დღეს ეს რიგში საქართველო არის ევროპული სახელმწიფო თავისი სამართლებრივი გარანტიებით, რომელიც
მოქცა ევროპულ საბჭომ და ეს არის კიდევ უკვე მორიგი ახალი ფაზის დასაწყისი საბოლოო წევრობამდე. დიდი დეზინფორმაციული კამპანიები მიმდინარეობდა, ამაში თქვენ ნახეთ რომ ძალიან დიდ თანხებსაც იხდიდნენ კონკრეტული ძალები საქართველოდან და იყო მართლაც კარდაკარ სიარული და არ ვიცი რომ დათვალოთ ასობით ადამიანთან შეხვედრა იმისათვის რომ ჩვენი სიმართლე მიგვეტანა ევროპელი პოლიტიკოსების ყურამდე. შეიძლება იყო რა თქმა უნდა ოპოზიციაში კონდეს განსხვავებული მოსაზრებები, მაგრამ წარუმატებელი იქნება, როდესაც ქვეყანას ჩაუტკები ოპოზიციაში და მათი პოზიცია ეს იყო, ისინი რეალურად ქვეყანას დაუპირისპირდნენ, ეს აუცილებლად უნდა დამარცხებულიყო. დეზინფორმაციის აი ეს ტალღები, რომლებიც მოდიოდა საქართველოს წინააღმდეგ, ამან რა თქმა უნდა შეაღწია დედაქალაქებში და პარლამენტებში და ჩვენი შეხვედრების უდიდესი ნაწილი დაახლოებით 70% დროისა ეთმობოდა სწორედ აი ამ დეზინფორმაციის განხილვას, რამაც საბოლოო ჯამში ძალიან კარგი შედეგი გამოიღო, იმიტომ რომ თითოეული ამ შეხვედრის შემდეგ პარლამენტის წევრები, ჩვენი კოლეგები მოდიოდნენ და გვეუბნებოდნენ, რომ მათ სრულიად სხვაგვარი წარმოდგენა ჰქონდათ საქართველოს მიმდინარე მოვლენებზე და ამ შეხვედრების შემდეგ შეეცვალათ ეს წარმოდგენა დადებითისკენ. 14 დეკემბერი საქართველოს უახლეს ისტორიაში შევა როგორც საქართველოს მხრიდან ევროპული ოჯახისკენ გადადგმული დიდი ნაბიჯი. ნაბიჯი, რომელიც საქართველოს ევროკავშირის სრულფასოვან წევრობამდე მიიყვანს. ხალხის მიერ არჩეულმა ხელისუფლებამ მოსახლეობის 80%-ის გზავნილი ევროპამდე მიიტანა. მწვანე შუქი კი ევროპის პოლიტიკური დედაქალაქიდან ანთებულია.